სარჩენო კამპანია დაიწყეთ საბავშვო ბახშის სტუმრობით, ვინაიდან მომავალთა უბაზე ზრუნვა ჩვენი ხელისუფლების განსაკუთრებული აქცენტია და ჩვენს პროგრამაში ღირსეულ ადგილს იჭერს მომავალთაობებზე ზრუნვა. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენმა ხელისუფლებამ გადაწყვეტილება მიიღო და ბაღები გახდა უფასო, თუმცა დედაქალაქში ძალიან ბევრი სხვა პრობლემაც არის. არის ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებული პრობლემები, ძალიან ბევრი ბაღი ბოლო წლებში გაუქმდა, ამიტომ ჩვენი უმთავრესი ამოცანა და შემდგომი ნაბიჯები იქნება ის, რომ ყველა უბანში, სადაც არ არის ბაღები, ან შესაკეთებელია შეკეთება და გაკეთება ახალი ბაღები. ჩვენ ვიზრუნებთ იმაზე, რომ არსებობდეს შესაბამისი სტანდარტები და კვების რაციონი და ბავშვების მოვლასთან დაკავშირებული წესები და პირობები იყოს უფრო მეტად დახვეწილი. ჩვენ ვიზრუნებთ იმაზე, რომ ბაღების ხელმისაწვდომობა, როგორც რეგისტრაციის თვალსაზრისით, რა კუთხითაც ძალიან ბევრი პრობლემები არსებობს, ასევე ადმინისტრირების თვალსაზრისით გავაუმჯობესოთ და სწორი დასაბამი მივცეთ ჩვენი მომავალი თაობების აღზრდას.